ჩემი ნომერი მეგობრებო, მოდი დღეს კიდევ ვითამაშოთ Brawl Stars. როგორც გადავიღეთ Brawl Stars-ი, ისე გადავიღოთ კიდე. და მოდი დავიწყოთ. ესე იგი, ეხლა რა ჩვენ გვინდა მაქსისთვის კრედიტები და ახლა და შემდეგ ლეონი არ აქ და სპაიკი რა თქმა უნდა. აქ ავირჩა სტუს არა, გრიფს არა და ბიბის ავირჩა 100%-ით. აქ ტარას არ ავირჩა, ქენეს არ ავირჩა და ბირონს ავირჩა. აქ ეს მაგარი მაგრამ ეს ბრაულერია. ეს რა ცოტა მაგარია რა. დავიწყოთ ესე იგი მატჩი. მეტჩი და ეხლა უკან ვიდეოების ეგრე გადავიღეთ და ედგარზე ეს რაღაც ავიღე, არ მეთქვია უკან ვიდეოში და დავიწყოთ. აი ამემატა სტუ აქ. ვერ გამარტყა, მოეც გამარტყა. გადი სტუ. არა, გავაკეთე. არა. აღარ გავაკეთებ შემდეგ ესე. ესე დაწირას როგორ გავედი. ეს მესენჯი დავაგდე გუშინ და პიპერი როგორც უკანა ვიდეოში გითხრათ მეგონი. ეხლა კიდევ მეგონი გვიდეო. ნახავ. არა დაიდებოდა ეხლა სანამ ამას დავდებ ამ ვიდეოს. ოპა, მოგალეს ერთს ვერ მარტყავს, მე მაგარა ვარ, ვერ ვერაფერ. ტყავს მოდი ჩავკემპერებთ მე რო დაინახოს. ცოტა მე გადახდე. ან ავღებ არ მინდა რა მოუკლევ. სად არის ედგარია? ეს ედგარი სად არის მეთქი? სად არიან ეს ბრაულერი? სად წახვედით ე? ой, ის ხო არა ეს. გადახდე და მოვყალე. ამ ესე გადახდება ვერა. რატო გამოვიყენე ეს? დაბარა. ედგარი ძალიან მოყვარს. ეხლა გავხსნათ რა მოგვივა, ასეც რა ბლინდიო. ბაცები მოდის აქ ესე იგი. ეს ავიღო. ბულიც მიყვარს, მაგრამ არ ხმარობ ძალიან. ეპიკებს მიგდებს. პლეიერი, ანუ რა პლეიერი. ეს მაღლა რა. ესე იგი, აქ ეს რა აღო კარგია. ბრაულ პასია უნდა. ბოლოში მალე გოდივარ და ამას ავიღებ. დავიწყოთ მატჩი და ეხლა ჩაოს დროფი მოდის. და თუ კაოს დროფი რაცა და დავიწყოთ თამაში და ეგეც გავხსნათ. დღეს მოვაგროვე კრედიტები თუ გუშინ მაქსისთვის და უკვე ძალიან ბევრი აქ 1000 რაღაც 1900 თუ 1800 მინდა, მაგრამ 1000 რაღაც მაქვს 1300. იმ აკაუნტზე სხვა აკაუნტზეც მაქვს, მაგრამ მადიდან ვიდეოს ვერ ვიღებ. მაგდენი ის არ მაქვს. ბატარია თუ რაცა. ეს ბანძი ბრაულერია. ეს ავღოთ და ახლა დავხტეთ ვინმეს აქ არის ეს ვიღაც. ვაიმე მე ჭედავს. 5 გადავრჩე ჯაკი ბაზია, მაგრამ იქ მისხება ჯაკისგან. სხვა დავხვდი ორი ცალი ვღარ გავაკეთე უკვე თუ სამი თუ რამდენიმე რავი. ჯერ არ ვიცი. ოხ, ნახე! რა მაგარია ედგარი? ნანი? აუ ნანი მოკლავს თუ მანი თუ რაცა. ხო თქვი. სად მიდის ტიპი ვერა? მოკვდა. მოვიგე. ეტყობა გონია რომ მაინც მოკლავდი. და ახლა 70-ზე ავიყვანე. ეს ორი ბრაულერი მაგარი არა, მე მგონი. თუ მაგარი არა. ნუ შემდეგ შეიძლება პიპერს გავაძლიეროთ. არა, ეს უნდა გავმაქსო რა პიპერი რის პიპერი. იო. ეხლა ეს გამოვიყენოთ ეს რა ცოტა კარგი ბრაულერია. მომეწონა ცოტათი. ეხლა ამას გადახვდები და მოვკლავ, ხა მოვკლე ისია. ოხ, სად გადავდო? ეს რაღაც მაგარია. სად არის აბა? ვერ მოკლა ტიპმა. მაგარი ბრაულერია. და ეხლა სადაა სხვა ბრაულერები? ოხ! უკან შოუდაუნი ეხლა. ლეონი. რა ხო ვიცი ლეონის. სად არის აბა ლეონი? რეალური ლეონი აუ ეს მომიგებს. მოუგე, ტიპს მოუგე, რა მაგარი იყო. ძლიერი იყო. მოდი ახლა ორ ხამას. ორ მერტ. არა, მერტ მატჩს ვითამაშებ და გევიშვიდობებით. ხო არ დაიდება ეტყობა. და გრძელი ვიდეოა. ბოლომდე უყურეთ მაინც. და ესენი ხო ჩემნაირი ის. ედგარმა მოკლა და გემშვიდობებით მეგობრებო, ნახვამდის.